الحمد لله رب العالمين، الصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين. السلام عليكم ورحمة الله وبركاته. وقد زلبت مت ختمة حديثي سكان مرتبة بيستا قيت خوص شون ساوباري كوندا مت ختمة حديثي خيرياني سيتقوش تارموت كمازي خيريان ساسيك اتو سامادلو ساكميبزي ساوبارز دا უხეირო სიტყვებისგან თავის შეკავებაზე გქონდა. ასევე წავიკითხეთ ჰადისები, სადაც ნათქვამი იყო, რომ ადამიანის მიერ წარმოთქმული ყოველი სიტყვა მის საწინააღმდეგოდ არის, არც ერთი არ არის მის სასარგებლოდ, გარდა ემრი ბილ მაღრუფ ნეჰი ანილ მუნქერი, ანუ კეთილის მოწოდება და ბოროტის დაგმობა და ზიქრულლაჰ, ალლაჰის ზიქრი. ამ სამის გარდა დანარჩენი არის ყველა მის საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ დანარჩენი ხეირის მომტანი არ არის. და ჩვენ თვით რომ ყოველგვარი ხეირიანი სიტყვა, ყოველგვარი სამადლო საუბრები თუ განვაზოგადებთ ამ სამ კატეგორიიდან ერთ-ერთ რომელიმეში შედის აუცილებლად, და ეს სამი მოიცავს ყველას. აქედან გამომდინარე, ამეღამ ჩვენ უნდა ვისაუბროთ მეჯლისის შესახებ, რომელზეც ალლაჰი საერთოდ არ ახსენეს და მისი შუამავალი არ დალოცეს, სალათო სელამი არ იკითხეს. რა მდგომარეობის არის ასეთი მეჯლისი? მეჯლისი არაბული სიტყვა არის და ქართულად პირდაპი სიტყვა სიტყვით თუ გადავთარგმნით, ამას ჰქვია სხდომა. ჯელესე არაბულად დაჯდომას ნიშნავს. მეჯლისი ნიშნავს, რომ რამდენიმე კაცი თავს მეიყრის და ერთად დასხდებიან, ილაპარაკებენ რამე თემაზე, იმსჯელებენ, ამას მეჯლისი ჰქვია. სხდომა, ყრილობა, შეკრება. იმამი აჰმედი, აბუ დაუდი, ნესაი და კიდევ სხვა მსგავსი ჰადისთა კრებულები აბუ ჰურეირა რადიალლაჰუ ანჰისგან გადმოგვცემს ჰადისს, სადაც ალლაჰის შუამავალი ალეიჰი სალათუ ვასალამი ბრძანებს, რომ მა მინ ყაუმინ იაკუმუნა მინ მეჯლისინ ლაა იეზკურუნა ლლაჰ ფიჰი إلا قاموا عن مثل جيفة حمار وكان لهم حسرة. خالخي روميليت تاويانتي قريلوبيدان تاويانتي مجلسيدان ادگبيان دا ايسيت اولن روم ايك اللهي ارخسيني سايت ماتي اكيدان ادگوما دا تاسلا ايكنبا ايسيتي روغورتس روم ام سخدوميس განმავლობაში თითქოს სახედრის ლეშის ირგვნი ვისხდნენ ისინი და შემდგომ გარკვეული დრო დაყვეს იქ და შემდგომ ადგნენ და წავიდნენ იქიდან, გაშორდნენ იქაურობას და წავიდნენ. რას ნიშნავს ეს, რას გულისხმობს? და შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამ ჰადისის ბოლოში ამბობს, რომ ვეკანე ლეჰუმ ჰასრეტენ, და ეს მათ სანანებელი გაუხდებათ. ბოლოს რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს და სახედრის ლეშის ირგვლი რამდენ ხანსაც გინდა იმდე ხან იჯექი, რამე ხეირი არ გამოეკიდა. შედეგს რამეს ვერ მიიღებს ადამიან, დადებით შედეგს ვერ მიიღებს. თუ ყრილობა იქნება, სხდომა იქნება, საბჭო იქნება, თუ რაც იქნება, ასეთ თავშეყრის ადგილზე თუ ალლაჰს არ ახსენებენ, შუამავალს არ დალოცავენ, ეს საქმე უბერეკეთო იქნება. რაფერც ვერანაირ შედეგს ვერ მიიღებს სახედრის ლეშის ირგვლივ დამზდარი ხალხი, ვერანაირ შედეგს, რამე მოგებას ვერ ნახავს, ისე იმ სხდომიდან რაიმე ხეირს და ბერეკეთს ვერ ნახავს. პირიქით, იმის ირგვლივ სხდომისას მათ უსიამოვნო სუნი გადაედებათ იქიდან მხოლოდ.
ასეთი უსიამოვნებებით დაბრუნდებიან ისინი შინო. შუამალალი სირათულის ნამძარს. და აახირეთის დღეს სანანებელი გაუხდებათ. რატო? იმიტომ რომ იტყვერო ნეტავ ალლაჰი არ დაგვევიწყებინა ზიქრი გვეკეთებინა და ერთი ნაბიჯით, ერთი საფეხურით მაღლა ყოფილიყავით დღეს ვიდრე ვართ. ამიტომ თავშეყრის ადგილებზე ალლაჰის დიდება, ალლაჰის სახელის ხსენება, ალლაჰუმმა სალლი, ალლაჰუმმა ბარეკის კითხვა და მსგავსი რამეები არის ძალიან მნიშვნელოვანი მუსლიმანის ცხოვრებაში. როდესაც ჩვენ თავშეყრილები სადმე თავშეყრილები ვართ და საუბრობთ იქ თუ მიმდინარეობს ალლაჰის ხსენება, ალლაჰი დავიწყებული არ არის იქა? შუამავალი თუ დავიწყებული არ არის იქა და შუამავალსაც ახსენებენ? არავითარ შემთხვევაში იქაური სასაუბრო თემა ჰარამში არ გადავა. რადგანაც ალლაჰი და ჰარამი ერთად არ იქნება, შუამავალი და ჰარამი ერთად არ იქნება. როდესაც ადამიანები შეკრებილი არიან და რაიმე მსჯელობას მართავენ და იქ ამავდროულად ალლაჰის ახსოვთ, მაშინ ისინი ეს ამავდროულად დასტურია იმისა, რომ ეს ხალხი მორწმუნეები არიან და მორწმუნეები რას იზამენ? შერიათის შესაბამისად შეეცდებიან წარმართონ ეს მსჯელობა. ამ თავშეყრის მიზანი რაც რომ არის სასაუბრო საბჭო თემა, იმის თემის გადაწყვეტას ისე შეეცდები, არაფერ შერიღეთ შეესაბამება. თუ ალლაჰიც დაავიწყდათ, შუამავალიც დაავიწყდათ, იქ უკვე მათი გემოვნებით გადაწყვეტა შერიღეთის მიხედვით არის. მათ გემოვნებას მიანიჭებენ უპირატესობას. თირმიზის გადმოცემაში კითხულობთ, რომ მა ჯელესე ყაუმუნ მეჯლისენ ლემ იეზქურულლაჰე ფიჰი ولم يصلوا على نبيهم الا كان عليهم تيرتن خალხი როდესაც მეჯლისზე შეიკრიბებიან და მასში ალლაჰს არ გაიხსენებენ, შუამავალს არ დალოცავენ, ისინი ამის გამო აუცილებლად განიცდიან სინანულს. فإن شاء عذبهم وإن شاء غفر لهم თუ ალლაჰი ინებებს მათ ამის მათ დასჯის, თუ ინებებს აპატიებს. ახლა მნიშვნელოვანია ერთი თემის განხილვა, რომ ასეთ თავშეყრის ადგილებზე, ასეთ დროს ზიქრის, ანუ ალლაჰის გახსენების, შუამავალ ალეისალათუ ვესალამის დალოცვის ჰუკმი რა არის? ანუ რა სტატუსი აქვს ამას შერიაში? ეს არის ფარზი, ვაჯიბი, სუნნეთი თუ რა სტატუსი აქვს? ისლამის სწავლულები, ალლაჰი მაყოფილი იყოს მათგან, განმარტავენ რომ ეს არის მუსტეჰაბი. სავალდებულო არ არის, მუსტეჰაბია, მოსაწონია და თუ ადამიანი ამას იზამს, ამით დიდ მადლს მოიგებს, ალლაჰის წინაშე ყადრს აიმაღლებს. თუ მიატოვებს, ჰარამი არ არის, მაგრამ ეს არის მექრუჰი. მაშ რას გულისხმობს ჰადისი, სადაც ბზანებს, რომ ალლაჰი თუ ინებებს მათ დასჯის, თუ ინებებს აპატიებს. ისლამის სწავლულები ბზანებენ, რომ ეს გადატანილია, ანუ ეს დაკავშირებულია სხვა ცოდვებთან დაკავშირებით. ანუ რა ხდება, თუ ამას ყურადღებას აქცევენ, ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა ამის ხათრით სხვა ცოდვებს აპატიებს მათ. მაგრამ თუ ამას ყურადღებას არ აქცევენ, მაშინ ალლაჰი იმ სხვა ცოდვების გამო თუ ინებებს დასჯის, თუ ინებებს აპატიებს მისთვისაც. ანუ მის ხელში არის, მისი გადაწყვეტილებით არის. აბუ დაუდისა და ნესაის ერთ-ერთ ვერსიაში ვკითხულობთ, რომ ალლაჰი შუამავალ ალეისალათუ ვესალამმა თქვა: მან ყაადა მაყადან ლემ იეზქურილლაჰე ფიჰი ქანეთ ალეიჰი მინალლაჰი თირეთენ. ვინც სადმე დაჯდება, სადმე ჩამოჯდება და ალლაჰს არ ახსენებს, იქ
ეს ალლაჰის წინაშე მას სანანებელი გაუხდება. ومن اتجع متجعا لا يذكر الله فيه كان عليه من الله تيره და ვინც დაწვებასაწოლში და ალლაჰს არ ახსენებს იმასაც ალლაჰის წინაშე ხვალ სანანებელი გაუხდება ეს ანუ რაზეა საუბარი მუსლიმანის ყოველი ნაბიჯი ზიქრით უნდა იყოს გალამაზებული დაწოლისას ბისმილას ვამბობთ ესე ზიქრია ბისმილას ვამბობთ დავწვევით მინიმუმი ყველაზე ზიქრის ყველაზე დაბალი ფორმა უფრო მეტიც არის აეთელ ქურსი კითხავ ფელეყნას კითხავ სკიდევ დამატებით სხვა დუებს სურებს კითხავ უფრო უკეთესი მაგრამ მინიმუმ ბისმილას მაინც ვამბობ დილით გავუღვიძებთ ავდგებით სახლიდან გასვლისას სახლში შემოსვლისას ჭამის დროს ყოველთვის ბისმილას ვამბობ კვად იმ თავშეყრის ადგილზე როდესაც მივდივართ თავშეყრის ადგილზე როდესაც მივდივართ თქვათ კარში შესვლისას ბისმილას ერთხელაც რომ თქواس ის ამაში შეიძლება ადამიანს ამ საუბრის მსჯელობის დროს ალლაჰუ აქბარ ალჰამდულილლა სუბჰანალლაჰ მსგავსი სიტყვები ერთხელაც რომ წარმოთქواس ზიქრად შეიძლება უკვე ალლაჰი ახსენება მეგობარს დააცემინა ალჰამდულილლაჰ თქვა ამან იერჰემუკალლაჰ უთხრა ბისმილას ანუ ზიქრად ეთვლება ალლაჰი ადიდა მინიმალური მაინც შეასრულა ამ ზიქრისა ან კიდევ შევიდა თქვა ასეთ რამდენიმე ადამიანი მუსლიმანი თავმოყრილია და მივიდა მათთან ესალამუ ალეიკუმ ვა რაჰმათულლაჰი ვა ბარაკათუ უთხრა ესეც ზიქრია ალლაჰი ახსენა იქ ალლაჰის რაჰმეთ ბერეკეთზე ისაუბრა მან ესეც მინიმალურად საკმარისია ამიტომ ნუ შევხედავთ ისე რომ ეს რა რთული საქმე ყოფილა რომ ყველა ნაბიჯზე სადაც წავალთ სულ ზიქრი უნდა ვაკეთოთ ეს იმდენად რთული საქმე არ არის ვინც ამ საქმეებში ჩახედულია იმათ მაიცის რომ მინიმალურად ამით მაინც და თუ არ შესვლისას ბისმილა უთქვა ამს არ მივიდა მეგობრებს სალამ ალეიკუმ უთხრა ას დააცემინა და ალჰამდულილლაჰ ამბობს მთლიანად დავიწყებული აქვს ალლაჰი ის აახირეთის დღესაც დავიწყებულებიდან იქნება ასეთ მსჯელობას ბერეკეთი არ ექნება ასეთ საქმეს ხეირისკენ მიმართულება არ ექნება ამიტომ მეგობრებო, ეს არ არის რთული საქმე, ძალიან ადვილია და უნდა მივაქციოთ ყურადღება. ნესაის გადმოცემაში დამატებით წერია რომ ვემენ ყამე მეყამენ ლემ იეზკურულლაჰე ფიჰი კანე კანეთ ალეიჰი მინალლაჰი თირეთენ. ვინც წამოდგება და ალლაჰს არ ახსენებს ანუ წამოდგება სადმე წასვლას დააპირებს ან საზოგადოების შიგნით არის და ფეხზე წამოდგა და საზოგადოებას უნდა რომ რაღაცა მიმართოს რაღაცა უთხრას თემაზე ესაუბროს მაგრამ ალლას არ ახსენებს ალჰამდულილლაჰი თარიწებს სიტყვას და მსგავსი ეს ალლაჰის წინაშე მას სანანებელი გაუხდება სანანებელი გაუხდება იმას არ ნიშნავს რომ დაისჯება და იმიტომ სანანებელი გაუხდება ახირეთში რომ მივა იტყვის რომ ნეტავ მე იმ დროს ალლაჰი გამეხსენებინა ალლაჰი მედიდებინა და უფრო მეტი ჯილდო მიმეღო ამის გამო გაუხდება მას სანანებელი იმამი აჰმედის მუსნედში გადმოცემული ჰადისის ერთ-ერთ განსხვავებულ ვერსიაში დამატებით კითხულობთ რომ ვემა მაშე ეჰედუნ მეშია لا يذكر الله فيه الا كان عليه من الله تيره وينت ميدي صدمه ده الله ارخسنებს اللهის წინაშე მას ეს სანანებელი გაუხდება როდესაც მივდივართ გზაში ჩადგომის დროს თქვა სუნნეთში რა არის როდესაც გზავრად მიდიხარ ორი მუხლ ნამაზი ლოცავ დაბრუნდები კიდევ ორი მუხლ ნამაზი ლოცავ გზავრობის დროს საკითხავი სხვადასხვა დუებია
ამათი კითხავ. Minimum იტყვი ბისმილლაჰი თავაქალტუ ალალლაჰი ლა ჰაულა ვალა ყუვვათა ილა ბილლა. Allah'ın sahilit miyudi var, me Allah'ın miyvende, Allah'ın garda, sva, zala, zliyereba arar sebuz. Ama sitkvi, arari savalde bulu, arabulat kva. Kartulat kvi, tavariya Allah'ı aksene, Allah'ın miyende şeni, kulitta şeni, tliyani şeni meobi. Eset sakmarisi ikneba. İde, dansa gütrebit ahalgazde bistviş. როდესაც ქუჩაში დავდივართ, ათასნაირ ჰარამს ხედავ. ათასნაირი ჰარამი შემოგეფეთება თვალეთში. შენ ზიქრით იარე ქუჩაში, ის ზიქრი თვითონ გაგიწევს კონტროლს, ყოველთვის შეგახსენებს თავს, რომ სხვანაირად ან არ იფიქრო, ან სხვანაირად თვალი არ გაგიწევს. ზიქრი, დუა, ზიქრი აკეთე, სუბჰანალლაჰ, ელჰამდულილაჰ, ალლაჰუ აკბარ. ყურანი იკითხე. ან თქო ტელეფონში ან სხვა რაიმე ელექტრომოწყობილებაში ჩაწერილი თუ გავს ყურანი გაიკეთე ნაოშნიკებით იმის მოსმენის დროს ის შენი იმანი შენი შეგნება ყოველთვის შეგახსენებს თავს და სხვანაირი გადახრები არ გექნება ეს შენი დაცვა იქნება ეს შენი ჯავშანი იქნება ინშალლა ისე უნესაის აბუ საიდ ალ ხუდრისგან გადმოცემული აქვს Hadisi sadat Allah'ı şu an aleyhissalatü vesselam'ı ambobs rom. Ma min kavmin yeclisune meclisen la yezkurune Allahe fihi illa kane aleyhim hasretun yevmel kıyameti ve indekhelul cennete. Ararse mobs halkı romlemmat meclis istuiz, tavkrilob istuiz, tavşeyi karen ilk Allah'ı araksenis. Zikri arga aketes. ასე ადგნენ და დაიშალნენ და შემდგომ მათ ეს სანანებელი არ გაუხდეთ თუმდაც რომ ჯენნეთში შევიდეს ანუ ჯენნეთში შევა მაგრამ მაინც ინანებს რომ იმ დღეს მე ზიქრი გამეკეთებინა ალლაჰი გამეხსენებინა შუამავალი დამელოცა და ერთი ნაბიჯით ერთი საფეხურით უფლო მაღლავ ყოფილიყავი ჯენნეთში ამაზე მაინც ინანებს მუჯაჰიდმა თქვა ანუ ამ ჰადისების განმარტებისთვის როდესაც ხალხი ყრილობაზე შედან და იქედან ალლაჰის ხსენების გარეშე დაიშლებიან თითქოს ლეშის ირგვლივ ისხდნენო ისეთი ცუდი სუნით გაყვება მათ განკითხვის დღეს თვითონ ეს ყრილობა ეს მეჯლისი დაამოწმებს რომ მათ ალლაჰი დაივიწყეს ხოლო რომლებიც თავიანთი ყრილობის ბოლოს ალლას გაიხსენებენ და ისე დაიშლებიან მათ მუშკის სურნელებაზე უფრო სასიამოვნო სურნელება ექნებათ როდესაც აქედან დაიშლებიან და წავლენ თავიანთ გზაზე თავიანთ სახლებში განკითხვის დღეს თვითონ ეს ყრილობა ეს მეჯლისი დაამოწმებს რომ ეს ხალხი ალლაჰის ზიქრით იყვნენ დაკავებული და მათ Allah'ı da misi şu ama vali arda o bir çebiyat. Selebtagan erter tutkuams rom. Kanki tuviz dğes adamiyans açvene ben taviz gatare bul dros. Adamiyani sinanuz ganitlis koveli saatiz gamo romelşiz Allah'ı aruh sene biyamaz. Taberani Ayşe radiyallahu anhasgan merfu'i formit gat muktsems rom. Şu ama vali aleyhissalatü vesselam tutkuams. ما من ساعة تمر بابن آدم لم يذكر الله فيها بخير إلا حسر عندها يوم القيامة أرار سبب إسيتي درويس مناقبتي رومل شيت أداميانس الله كتلا داروخ سنبيا روم كان تتخويس دغيس آميس تويس مسوخاري بارغاني تصادوس من إمامي نوويم تكوا აბუ ჰურაირას ჰადისიდან გამომდინარე, ვინც სადმე ჩამოჯდება, მისთვის იქედან ალლაჰის ხსენების გარეშე განშორება მექრუჰია. აბდულაზიზ ბინ ბაზი განმარტავს, რომ ეს ჰადისები გვასწავლის, რომ თავშეყრის ადგილები ალლაჰის ზიქრით უნდა შევამკოთ. მორწმუნეები, როდესაც ერთად დასხდებიან,
მათ არ უნდა დაივიწყონ ალლაჰის ხსენება და მისი შუამავლის დალოცვა. თუნდაც მათი შეხვედრა ვაჭრობას ეხებოდეს. ანუ სავალდებული არ არის სოჰბეთზე, სოჰბეთზე ზათი ისედაც ალლაჰის ხსენება არის, ალლაჰის ზიქრია. მეტი არაფერი არ კეთდება. თავარი ის არის, როდესაც დინს არ ეხებათ თავშეყრის თემა და იქაც ალლაჰს ვახსენებთ. თუნდაც მათი თავშეყრა ვაჭრობას ეხებოდეს, ამ ყრილობაზე დრო გამოშვებით ალლაჰი მაინც უნდა გაიხსენონ და თქვან: ლა ილაჰა ილალლაჰ, სუბჰანალლაჰ, ალჰამდულილლაჰ, Allahumma salli ala rasulillah da ase shemdeg. Ibn Usaymini ganmartavs. Es hadisebi gvichvenebs rom adamiani sadme rom dajdeba man es dro Allahis khsenebistvis da shuamavlis dalotsvistvis unda gamoiqenos. Mejlisebze Allahis zikri mravali formit sheizleba ganxortsieldes. Magalitad როდესაც მეჯლისზე მყოფთაგან ერთ-ერთი ალლაჰის აიათებიდან ერთ რომელიმე შესახებ დაიწყებს საუბარს. ასევე ალლაჰის ზიქრად შეიძლება ჩაითვალოს, როდესაც ვინმე გაიხსენებს ალლაჰის შუამავლის მდგომარეობას და იტყვის, რომ ალლაჰის შუამავალი ყველაზე მეტად ღვთისმოშიში იყო. ასევე ალლაჰის ზიქრიდანაა, როდესაც დასრულდება მეჯლისი და წამოდგომის წინ იტყვიან: სუბჰანაკ ალლაჰუმმა ვა ბიჰამდიკ აშჰადუ ან ლა ილაჰა ილა ანტა ასტაღფირუკა ვა ატუბუ ილაიკ. ამ დუას შუამავალ ალისალათუ ვასალამი ყურანის კითხვის დასრულების შემდეგაც კითხულობდა. რას ნიშნავს სუბჰანაკ ალლაჰუმმა ვა ბიჰამდიკ? ო დიდო ალლაჰ, შენ ყოვლად უნაკლო ხარ. وبحمدك دم شن قديدر اشهد ان لا اله الا انت ومصمم რომ არ არსებობს ღვთაება გარდა შენი, ანუ შენს გარდა სხვა ღვთაება არ არსებობს. استغفرک მე შენ პატიებას გთხო, واتوب اليك دا მოვინანიებ შენს წინაშე, ვნანობ შენს წინაშე, ანუ ჩემს მიერ ჩადენილ ყველა მოუწონართო უკეთურ საქმეს. ყველა ეს ჰადისები გვიჩვენებს, რომ ადამიანმა არ უნდა გამოტოვოს არც ერთი მეჯლისი და არც საწოლი. მან ყველა მდგომარეობაში ალლაჰი უნდა ადიდოს, რომ აღმოჩნდეს იმათ რიგებში, ვისაც უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვატაალა ბძანებს: ალლაზინა يذكرون الله قياما وقعودا وعلى جنوبهم. სურა ალი იმრანის 191 აიათში. რომელიც ალლაჰს მოიხსენიებენ მდგომარენი თუ მხარზე წამოწოლილნი ყველა პოზიციაში. უზენაესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალამ ჩვენს ჩაქცეროს მატრიგებში, თუმცა მატრიგებში მოხვედრა ზიქრის გარეშე არ იქნება. უნდა ვაკეთოთ ზიქრი, უნდა გავიხსენოთ ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა ყველა თავშეყრის ადგილზე, ყველა ადგილას სადაც ჩამოვჯდებით თუ დაწოლას დავაპირებთ თუ ნებისმიერ საქმეს. მუსლიმანის ყოველი ნაბიჯი ზიქრია. საჭმლის დაწყების დროს ბისმილლას ამბობ, დაწოლისას ბისმილლას ამბობ და კიდევ სხვა მრავალ ადგილზე. აქედან გამომდინარე ამ ჰადისების გათვალისწინებით ზოგიერთმა სწავლულებმა ასეთი ისტიჰადი გააკეთეს, რომ თქვათ: თავშეყრის ადგილზე ან სხვა მსგავსი იგენი რომ დამთავრდება, ბოლოსში ამბობენ ელ ფათიჰა მაგალითად. ზოგიერთები ამას ბიდაც უძახიან. როგორც ასეთი შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამს ასეთი რამე არ დაუწესებია. თუმცა არის შერიღეთში ზოგიერთი ისეთი საკითხები, რაც ღია არის და ანუ არის თავისუფლება. მაგალითად ზიქს არ აქვს საზღვარი. რამდენი ზიქრიც გინდა იმდენს გააკეთებ. ოღონდ თუ არ ვიტყვით, რომ ეს აუცილებელია და ეს გინდა არ გინდა გასაკეთებელია, ვისაც უნდა გააკეთებს, ვისაც უნდა არ გააკეთებს. ამ ფორმით თუ იქნება, ეს არ არის ბიდა. იმიტომ რომ ეს არის ზიქრი და შუამავალ ალისალათუ ვასალამი ამას მოგვიწოდებს. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა ვიცოდეთ, ანუ ზიქრის ნიათი ჩვენ სხვა რაღაცებით შეგვიძლია ვიკითხოთ. მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ელ ბაყარას შეგვიძლია ვთქვათ, ელ იასინ შეგვიძლია ვთქვათ, ელ იხლას, ანუ ყურანის ნებისმიერი, იმიტომ რომ ყურანის მთლიანად ზიქრია.
ყურანის კითხვა. Თუ ვიტყვით რომ ილა ფათიხა და იყოს სხვა არიზამს, ეს უკვე ბიდაჩი გადადის. თორემ ზიქრის ნიათით გავაკეთებთ, ამას საზღვარი არ აქვს. იმიტომ შუა მოვალ ალეიჰი სალათუ ვესალამმა ჩვენ მოგვიწოდა ზიქრისკენ, თუმცა ზიქრის საზღვრები არ დაუდგენია, რომ ილა ეს და წაიკითხო და ეს არ წაიკითხო, მსგავსი რაღაცა არ დაუ. იგივე მდგომარეობა არის დუასთან დაკავშირებით. დუას არ აქვს საზღვარი, ადამიანმა მთავარი აქვს აი დუა გააკეთოს, ყოველთვის შეუძლია დუის გაკეთება. ნაფილე ნამაზიც იგივე, ნაფილე ნამაზ საზღვარი არ აქვს, რამდენიც უნდა იმდენ სილოცავს. მარხვასთან დაკავშირებით მარხვას გარკვეული საზღვარი აქვს, მაგალითად რა არის რამაზნის გარდა ერთი თვე მთლიანი გადამგული რომ იმარხოს შუა მალალეი სალათუ ვესალამს ეს არ მოუწონებია. თქვა ერთი თვე ხომ არის 30 დღე, 30 დღეს ერთი დღე გამოაკლოს, ეს უკვე შუა მალალეი სალათუ ვესალამის ბრძანება დარღვევად არ ჩაეთვლება. რომ ადგეს ადამიანმა და მთელი ცხოვრება გაუტეხელინა ვიმარხოვო, შუა მალალეი სალათუ ვესალამმა ესეც აკრძალა. ამ საზღვრების ქვევით დანარჩენი ადამიანს რამდენიც უნდა იმდენს იმარხავს. მაგრამ ერთთვის არ გადააჭარბოს, ერთთვის ერთი დღე რომ გამოაკლოს, ეს საზღვარი უკვე დაცული იქნება. რამაზანს აქვს გარკვეული, თუმცა ზიქს, დუას, ნამაზს არ აქვს საზღვარი. რამდენიც მას შეუძლია იმდენს გააკეთებს. უზენა ესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა გვამყოფოს იმათ რიგებში, ვინც ალლაჰის ზიქს ხშირად აკეთებენ. ყურანის ერთ-ერთ აიათში მოგვიწოდებს ალლაჰი რომ დილას და საღამოს, ანუ დილას და საღამოს, ხოლო დილას და საღამოს დილიდან საღამომდე, ანუ მთელი დღის განმავლობაში ყოველთვის ზიქრი. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ, ასსალათუ ვასსალამუ ალა რასულინა მუჰამმადინ ვა ალა ალიჰი ვა ასჰაბიჰი აჯმაინ.